Прокуратурის გადაწყვეტილება შეხმეორებიან პარლამენტში რესპუბლიკელების განცხადებით საგამოძიებო უწყების დასკვნამ საგარეჯოს არჩევნების გარშემო არსებულ დისკუსიას წერტილი დაუსვა. Ამასთან შუალედურ არჩევნებში გამარჯვებული თამარ ხიდაშელი გოგი თოფაძის შეფასებით ინტერესდება. თავად მრეწველების ლიდერი ამჯერად თბილისში არ იმყოფება, თუმცა სატელეფონო კომენტარზეც უარს ამბობს. Прокуратурის გადაწყვეტილებას სხვა დეპუტატებიც აფასებენ. Მე სხვა შედეგს ნამდვილად არ ცვლოდი, თავიდანვე ვამბობდი, რომ ამ საქმეში გამოსაძიებელი ნამდვილად არაფერი არ იყო. ამის თაობაზე იმსჯელა სხვადასხვა ინსტანციებმა, მაგრამ რახან ვიღაცებს ჭირდებოდათ, რომ ასევე ყოფილიყო პროკურატურის დასკვნა, ეს დასკვნაც დაიდო. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე მოვისმენთ ბატონი გოგი თოფაძეს განცხადებას და შეფასებას ამასთან დაკავშირებით.